და დანაშაულებას არ ყოფილა ამის მცდელობაც და ამიტომ ამ თემაზე სედმით საუბარი არ ღირს. შემდგომი პრობლემები მას შემდეგ რაც მე კალაკაპიტალიდან წამოვედი, ახლა ნამდვილად არ არის დაკავშირებული ჩემთან, ჩემს სახელთან, ჩემს პოლიტიკაში მოსვლასთან და შესაბამისად ამაზე ყოველთვის ამას პოლიტიკას ვერ დაუკავშირებ ნამდვილად და ვერ ვიტყვი რომ ეს ჩემს გამო ხდება. რაც რაზეც არ მაქვს ახლა თქვათ ბოლომდე ჩამოყალიბებული ინფორმაცია თუ შეიძლება ასე თქვას ან საფუძვლიანი ეჭვი ამას ვერავის ვერაფერს ვერ დავაბრალებ ამის გამო. რაც შეეხება ჩემს შემოსავლებს. მე ბიზნესში ვიყავი მოკლე ხნის განმავლობაში, როგორც თქვენ თვით, ერთი წლის განმავლობაში დაახლოებით, მაგრამ მქონდა საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი შემოსავალი. ახლა მე ბევრი ფული არ მაქვს, მაგრამ საკმაოდ შეძლებული ადამიანიც ვარ იმავ დროულად. მე გულისხმობ, როდესაც ვამბობ, რომ ჩემს თანხებს მოვახმარ მეთქი ამ ხელისუფლების დანგრევის და დანგრევას და დაშლას იმისათვის რომ ჩემი ქვეყნის დანგრევა და დაშლა ავიცილოთ თავიდან. ახლა ბადრი პატარკაციშვილი და მე არ ვარ ერთი რანგის ასე ვთქვათ ფულის თვალსაზრისით ხალხი. არ ვარ ერთი რანგის ნამდვილად ბადრის შემოსავლების და ფულის თვალსაზრისით სულ სხვა დონე იყო რაც მაგრამ ძალიან კარგი იქნებოდა. ძალიან კარგი იქნებოდა იმდენი ფული მქონდეს, მაგრამ არ მაქვს და ესეც ყველა კარგად იცის მათ შორის. ხოლო რაც შეეხება დაფინანსებას, მე ამ ფულის რაღაც ნაწილს ბუნებრივია ვახმარ ჩვენი მოძრაობის სამართლიანი საქართველოსთვის დაფინანსებას, მაგრამ ეს არ არის მარტო ჩემი ფული, ესეც მინდა ყველა მიცოდეს. ჩვენ გვერდში მიდგას ბევრი პატრიოტი, რომლებსაც ახლა ჯერ ვერ დავასახელებ, მაგრამ მათ დასახელების დრო მოვა. მათთვის მადლობის თქმის დრო მოვა. ესენი არიან ქართველები, ესენი არიან საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც აქ იმყოფებიან თუ ქვეყნის ფარგლებში. ესენი არიან ქართველები და საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც იმყოფებიან აქ საქართველოში და ჩვენ ამას აუცილებლად გამოვაცხადებთ. ეხლა მე ბოლო კითხვას დაგისვამთ, მაშინ მან თქვა რომ ფული შემოდის. ეხლა ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთეთ, საიმისოთ რომ ხვალ მოყვეს კომენტარები რომ აი ხომ ვამბობთ რომ ზურაბ ნოღაიდელის გარდა კიდევ სხვა ფულზე არის ლაპარაკი, აი თქვენ ბძანეთ რომ ეს არ არისო მარტო ჩემი ფულიო. მან თქვა რომ კრიმინალური ფული შემოდის საქართველოში. შალიკიანი, ტარიელონიანი, ებრალიძე ეხლა ახსენა ნუგზარციკლაურმა იგივე ლევან პირველი რა სიტყვით რომელიმე ამ ადამიანთან გააქვთ ეს პარტნიორობა? ამ ადამიანებთან კავშირი არ მაქვს. რაც შეეხება კრიმინალურ ფულს ტერმინს, კიდევ ერთხელ ვიმეორე, პრეზიდენტს არ აქვს უფლება ქვეყანა მართოს განცხადებებს. თუ ასეთი ინფორმაცია აქვს, უნდა იმოქმედოს. თუ ფიქრობს, ან თუ იცის მით უმეტეს, რომ საქართველოში შემოდის კრიმინალური ფული, უნდა იმოქმედოს პრეზიდენტმა. პრეზიდენტი ქვეყანაში არის არა იმისთვის, რომ თავი გაიმართლოს, რატომ წააგო ომი, ან რატომ შემოვიდა საქართველოში კრიმინალური ფული. არამედ იმისთვის, რომ იმოქმედოს და ჩვენს პრობლემები მოგვიხსნას. მაგრამ ჩვენ ასეთი პრეზიდენტი აღარ გვყავს. ასეთი პრეზიდენტი მოკვდა. ძალიან სერიოზულ განცხადებებს ვისმენთ ბატონი ზურაბ ნოღაიდელისგან. მე ასეთი გაბრაზებული არ მაქვს ხარ. მე არ ვარ გაბრაზებული. მე მოხვედრ ჩემი გეგმის მიხედვით და თქვენ ნახავთ ძალიან მალე რომ ეს სწორედ გეგმა. თქვენ იდექით აი ამ სტუდიაში, როდესაც იყავით ჩემი სტუმარი, როდესაც ბოლოს თქვით რომ ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების დღეს მე ვიტყვიო ჩემს სათქმელსო. შემდეგ ეს სათქმელი არ ყოფილა მასთან დაკავშირებით ხომ არაფერი გაქვს? მე სათქმელი ვიტყვი, ოღონდ არა უშუალოდ სამთებელს ან რამოდენიმე დღით ადრე, მე ვთქვი ისაც უნდა მეთქვა აუცილებლად, როდესაც ამის დრო მოვა და შესაბამის დრო ვითარება იქნება, ჩვენ ამ საქმეს აუცილებლად გამოვიძიებთ. და თუ მე არ მაქვს დღეს მაშინაც გითხარით საფუძვლიანი ეჭვი ან კონკრეტული ინფორმაცია იმისთვის რომ დასკვნები გავაკეთო დღეს და ამის გარეშე მე ნამდვილად ვერავის თვითონ და სულ ბოლოს როცა მე მოვალო ხელისუფლებაში ვინც დასაჭერია ნამდვილად იმას დავიჭერო ვის დაიჭერს აუცილებლად ვის დაიჭერს ვინც დასაჭერია ვის პირველი სამეული მითხარით და სამეული არ არსებობს პირველი სამეული არ არსებობს არც მეორე სამეული არსებობს არც პირველი პირველეული არსებობს ვინც იქნება დასასჯელი განცხადებებით არ იქნება მაშინ ქვეყნის მართვა. ვინც იქნება დასაჯელი, ვინ შესაძლებლად ექნება ქვეყანას საფუძვლიანი ინფორმაცია, ის აუცილებლად იქნება დასჯილი და ჩვენი პრინციპი არ იქნება მხოლოდ ხელისუფლების შენარჩუნება. ჩვენი პრინციპი იქნება საქართველოს განვითარება. წარმატებები მიგისურვო, ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მაშასე მე ვერასოდეს წარმოვიდგენდი რომ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი შესაძლებელი ასეთი მძაფრი პოლიტიკური განცხადებებით გამოსულიყო, თუმცა ჩვენ ვხედავთ რომ ესეც მოხდა. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი ეს ტონი, რომელიც პრეზიდენტის მხრიდან წამოსულა, თქვა 9 აპრილიდან დღემდე არ იგრძნობოდა მის განცხადებებში და კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ იმგზავნილებ